ბათუმში მესამე საჯარო სკოლის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს ტერიტორიაზე დამატებით სასწავლო კორპუსის შენდება. აღნიშნული სამსართულიანია და 600 მოსწავლეზეა გათვლილი. ამ ეტაპისთვის საძირკვლის მოწყობა მიმდინარეობს. შენობა სრულად იქნება ადაპტირებული სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის და აღიჭურება საჭირო ინვენტარით. Სასკოლო ინფრასტრუქტურის განვითარების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქ ბათუმში სასკოლო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, დამატებითი სასწავლო ფართების შექმნა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც საუბარი ეხება ქალაქ ბათუმის ცენტრალურ დასახლებულ პუნქტებს, ვინაიდან აქ მოსწავლეთა რაოდენობა მზარდია ყოველწლიურად, შესაბამისად მზარდია მოთხოვნა. აქედან გამომდინარე, სამინისტრო პასუხობს ამ მოთხოვნას და ყოველწლიურად დამატებითი სასკოლო სივრცეები იქნება.